სამწლიანი პაუზის შემდეგ საქართველოს საფონდო ბირჟას გენერალური დირექტორი ხავს ეს პოსტი 2025 წლის ივლისიდან გიორგი ამზაშვილმა დაიკავა. მანამდე 2022 წლის სექტემბრიდან გიორგი ფარესიშვილის გადადგომის შემდეგ საფონდო ბირჟის დირექტორის მოვალეობას ნინო ქურდიანი ასრულებდა. გიორგი ამზაშვილი ასევე დაინიშნა თბილისის საფონდო ბირჟის გენერალურ დირექტორად. ამზაშვილი ფინანსური და კაპიტალის ბაზრების ექსპერტია, რომელსაც აქვს 25 წელზე მეტი მრავალმხრივი გამოცდილება. კორპორაციული ფინანსების, სტრუქტურირებული ფინანსების, კაპიტალის ბაზრების, განვითარების და სტრატეგიული კონსულტაციების სფეროში, როგორც ისე განვითარებულ ეკონომიკებში. ის მუშაობდა Deloitte Consulting-თან USAID-ის ეკონომიკური მმართველობის პროგრამის ფარგლებში, სადაც ხელმძღვანელობდა საქართველოში კრიტიკული ფინანსური კანონმდებლობისა და პლატფორმების განვითარებას, მათ შორის საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონის და უძრავი ქონების საინვესტიციო ტრასტების ჩარჩოებს. აღსანიშნავია, რომ საქართველოს საფონდო ბირჟაზე აქციებით ვაჭრობა თითქმის არ ხდება. წლის დასაწყისიდან სავაჭრო სესიებზე სულ 7 გარიგება დაიდო. ჯამში Liberty Bank-ის 25846 ლარის აქციებით ივაჭრეს, არასაბირჟო გარიგებების სახით კი ბირჟაზე აღერიცხა 28.800.000 ლარის, 15.800.000 დოლარისა და 3 მილიონი ევრო ობლიგაციებით ვაჭრობა. საფონდო ბაზრის ჯამური კაპიტალიზაცია მილიარდ ლარამდეა შემცირებული. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ ევრობასკეტზე საქართველოდან ქომაგებისთვის ჩარტერული რეისების უზრუნველსაყოფად Georgian Airways გაუფორმა ხელშეკრულება. ლატვიის დედაქალაქ რიგაში დაგეგმილი მატჩისთვის 7-8 სექტემბერს სრულდება ორმხრივი რეისი საქართველოდან, რომლისთვისაც გამარტივებული შესყიდვით გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად Georgian Airways 150.000 ევროს მიიღებს. გარდა ამისა, ცალკე ავიაკომპანიასთან აფილირებულ კომპანია Georgian Air Service ბორცზე მგზავრების კვებით უზრუნველყოფისთვის 6.880 ევროს ხელშეკრულებას უფორმებენ. აეროპორტების გაერთიანების მიერ სუბსიდირებული რეისი თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან რიგის მიმართულებით 7 სექტემბერს დილის 7 საათზე შესრულდა, ხოლო უკან საქართველოს გულშემატკივარებს 8 სექტემბერს დააბრუნებს. საუბარია 172 მგზავრზე. აეროპორტების გაერთიანების მიერ სუბსიდირებული ცალმხრივი ავიაბილეთის ღირებულება 195 ევროს შეადგენს, ორი გზა კი 390 евро გამოდის. საქართველოს ბიუჯეტიდან დაახლოებით 157.000 евро დაიხარჯება. თავად ქომაგების მიერ გადახდილი ჯამური თანხა კი დაახლოებით 67.000 евро. ქართულ სანაოსნო კომპანია S60 Shipping Line-ში აცხადებენ, რომ მიმდინარე წლის 8 თვეში ფოთი კონსტანცას საბორნე ხაზზე გადაზიდული ტვირთების მოცულობა 100.000 ტონას აღემატება. ამის შესახებ BMG-ის კომპანიის კომერციულმა დირექტორმა განუცხადა, რომელიც ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით გამართულ საქართველოს რუმინეთის ბიზნეს წრეების შეხვედრას ესწრებოდა. მისი თქმით, ტვირთების დიდი ნაწილი ტრანზიტულია. მიხეილ ბაბუნაშვილის განცხადებით, კომპანიის ერთი ბორანი ტექნიკურად განახლდა და მომდევნო კვირიდან S60 Shipping Line-ი ორი ბორნით განაახლებს ოპერირებას. კომპანიაში მოლოდინი აქვს, რომ წლის მეოთხე კვარტალში გადაზიდვები კიდევ უფრო აქტიურდება. მიხეილ ბაბუნაშვილის განცხადებითვე კომპანია საბორნე გადაზიდვების დაწყებას სხვა ქვეყნების მიმართულებითაც განიხილავს, თუმცა მათი ძირითადი აქცენტი რუმინეთი რჩება. ინჯგუფის თანადამფუძნებელი პაატა კოკაია ამბობს, რომ მშენებლობას ძირითადად მუშახელისთვის გაზრდილი ხელფასი აწვირებს. როგორც მან BMG-ს უთხრა, სამშენებლო კომპანიებს უჭირთ მშენებლობაზე დასასაქმებლად შესაფერისი კადრების მოძიება. რთულია ისიც, რომ გაძვირებულია მიწის ღირებულება. თბილისში მიწები ფაქტობრივად აღარ დარჩა, ამიტომ ვცდილობთ რეგიონებში გავიდეთ და ქუთაისში ვიწყებთ მშენებლობას, ამბობს კოკაია. ცნობისთვის გეტყვით, რომ საქსტატის ინფორმაციით ივლისში მშენებლობა წლიურად 5.6%-ით არის გაძვირებული. უშუალოდ საცხოვრებელ სეგმენტში ფასი 2024 წლის ივლისთან შედარებით თითქმის 8%-ით არის გაზრდილი. საქსტატის შეფასებითვე ინდექსის წლიური ზრდა უმეტესწილად გამოწვეული იყო მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო ნომინალური ხელფასის 22.5%-იანი ზრდით და სამშენებლო მასალების 1.5%-იანი გაძვირებით. დეველოპერული კომპანიების ნაწილი აცხადებს, რომ სექტორისთვის იპოთეკური სესხების გაზრდილი 100% განაკვეთები გამოწვევაა. როგორც იბერკომპანიის დირექტორმა BMG-ს განუცხადა, გაძვირებული სესხების ფონზე კომპანიებმა შიდა განმადებები გააქტიურეს, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში შესაძლოა გამოწვევა იყოს. ლევან დიასაბინძის თქმით, უძრავი ქონების ბაზარზე სტაბილური გაყიდვების შენარჩუნებისთვის აუცილებელია იპოთეკური სესხების განაკვეთები შემცირდეს. მისივე თქმით, სექტორისთვის გამოწვევაა კორპორაციულ სესხებზე უცხოურ ვალუტაში გაზრდილი 100% განაკვეთებიც. საბანკო ასოციაციაში ელიან, რომ წელს საბანკო სექტორის საკრედიტო პორტფელი მინიმუმ 10%-ით გაიზრდება. ამის შესახებ ასოციაციის პრეზიდენტმა ალექსანდრე ძნელაძემ BMG-ის საკრედიტების შენელებული ზრდის ტემპის შეფასებისას განუცხადა. მისივე თქმით, მიმდინარე წლის განმავლობაში საკრედიტო აქტივობის კლება მხოლოდ გაზრდილ 100% განაკვეთებს არ უკავშირდება და გასულ პერიოდში მაღალი აქტივობის შემდეგ საკრედიტო პორტფელის ზრდის ტემპის შენელება ისედაც მოსაოდნელი იყო. ცნობისთვის გეტყვით, რომ ბოლო თვეების განმავლობაში საბანკო სექტორში საკრედიტების ზრდის ტემპი შენელებულია. ივლისის მონაცემებით სესხების ზრდის ტემპი წლიურად 15%-მდე იყო შენელებული. საქართველოს წილად ხვდა პატივი 2027 წელს უმასპინძლოს ფლებულოგთა საერთაშორისო კავშირის მსოფლიო კონგრესი. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა მიხეილ სარჯულაძემ რომში ბენურ-ლიმფური გლობალური სამიტის ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. ცნობისთვის გეტყვით, რომ ფლებულოგია მედიცინის დარგია, რომელიც ვენების დაავადებებს შეისწავლის. მისი თქმით, ეს არის ისტორიული გადაწყვეტილება ჩვენი ქვეყნისთვის. როგორც ჯანდაცვის სამინისტრო იუწყება, მიხეილ სარჯულაძის თქმით, საქართველოს მზად არის უმასპინძლოს საერთაშორისო კონგრესს. მიხეილ სარჯულაძესთან ერთად ღონისძიებაში მონაწილეობდნენ მინისტრის მოადგილეებიც.
მიმდინარე წლის შვიდ თვეში საქართველოდან ადგილობრივად წარმოებული ზუთხის ხიზილალის ექსპორტი მცირეა, თუმცა მნიშვნელოვანი ზრდა ფიქსირდება კერძოდ საქსტეთის მონაცემებით წელს იანვარ-ივლისში ქვეყნიდან 800 კილოგრამამდე ზუთხის ხიზილალა $699,000-ად გაიყიდა, რაც 53.3%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. 7 თვის ჭრილში ექსპორტირებული 1 კილოგრამი ზუთხის ხიზილალის საშუალო ღირებულება $486 შეადგენდა, რაც ამავე პერიოდში იმპორტირებული შავი ხიზილალის საშუალო ფასს აღემატება. 1 კილოგრამი შავი ხიზილალის საშუალო საიმპორტო ფასი $428-ია. 7 თვეში ხიზილალის იმპორტი გაზრდილია. აღსანიშნავია, რომ საქართველოდან ხიზილალის ექსპორტი 2022 წლიდან გააქტიურდა, თუმცა მაჩვენებლები იმპორტთან შედარებით მინიმალურია. 7 თვის მონაცემებით წელს შავი ხიზილალა 9 ქვეყანაში გავყიდეთ. ყველაზე მეტი რაოდენობა კი ამერიკასა და ავსტრალიაში. მიკროსაფინანსო სექტორმა 2025 წლის პირველი ნახევარი 70,600,000 ლარის წმინდა მოგებით დახურა. წლიურად მოგება 3,7 მილიონით, ანუ 5.5%-ით არის გაზრდილი. MBC-ის და კრისტალის მისოების სექტორიდან გასვლის გამო დაახლოებით 212 მილიონი ლარით $1,660 მილიონ ლარამდე შემცირდა მისოების საკრედიტო პორტფელი და კიდევ უფრო გაიზარდა სალომბარდე სესხების წილი. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის თავმჯდომარე ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ორი მსხვილი მოთამაშე მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ბაზრიდან გავიდა, სექტორმა მოგებიანობის ზრდა მაინც შეძლო. მის შეფასებით 15%-ით არის შემცირებული საკრედიტო პორტფელი, თუმცა სექტორში დადებითი ტენდენციები შეინიშნება. ნინო დევდარიანის თქმით, ამას ემატება ისიც, რომ რისკების პარამეტრები სექტორში არის კვლავ ძალიან დაბალი. დაზღვევის კავშირის ხელმძღვანელის ლაშა ნიკოლაძის თქმით, ბაზარზე მხოლოდ 7 კომპანიის ზრდა კარგი ტენდენცია არ არის. მან სადაზღვევო ინდუსტრიის გამოწვევებზე საქმიანი დილის ეთერში ისაუბრა. ნიკოლაძემ აღნიშნა, რომ აუდიტორული დასკვნებიდან გარკვეული კითხვის ნიშნები იკვეთება იგივე კაპიტალის შესაბამისობასთან დაკავშირებით. მან ასევე ისაუბრა სავალდებულო დაზღვევაზე და აღნიშნა, რომ კომპანიები ამისთვის მზად არ არიან. კიდევ ერთი გამოწვევა, რაზეც ლაშა ნიკოლაძე საუბრობს, ისაა, რომ არ შესრულებულა კონკურენციის სააგენტოს რეკომენდაციები ბანკებთან დაკავშირებულ სადაზღვევო კომპანიების შესახებ. ბრიტანულ-ქართულმა ონლაინ საგანმანათლებლო პლატფორმა EduMentors-მა მსოფლიოში პირველი ადამიანის მსგავსი AI მასწავლებლის შესაქმნელად $2 მილიონი ინვესტიცია მოიზიდა. EduMentors-ის დამფუძნებელმა და აღმასრულებელმა დირექტორმა თორნიკე ასათიანმა BMG TV-ს გადაცემა საქმიანი დილას ეთერში ისაუბრა და განმარტა, რას აკეთებს EduMentors-ი მოზიდული ფულით, როგორ მოახერხებენ ისინი განათლებისა და ტექნოლოგიების სინქრონიზაციას. რაც შეეხება მომავალ გეგმებს, მისივე განმარტებით, EduMentors-ის ამბიცია მსოფლიოში ყველაზე დიდი და საუკეთესო ხარისხის კომპანია იყოს, ანუ რეპეტიტორების პლატფორმა შეიქმნას. აღნიშნული ინვესტიციის მთავარი მიზანი მისი განმარტებით ასეთია. უკვე მივაგენით მოდელს, რომელიც მუშაობს, სადაც ყოველ მშობელზე, რომელსაც მოვიყვანთ, როგორც მომხმარებელს, კომპანია უფრო მეტ მოგებას აკეთებს, ვიდრე ამ მშობლის მოსაყვანად გვჭირდება. ამის მიზანია ეს მოდელი გავზარდოთ, ან უფრო მეტ მშობელს მივაწვდინოთ. და მეორე, AI ხელსაწყოების შევქმნათ, რომლითაც ერთი რომ ჩვენს პროცესებს დავაავტომატურებთ და მეორე, ისინი გეგმავენ შექმნათ AI ხელსაწყოები, რომლითაც პროცესები ავტომატური გახდება. გიმნაზია შავნაბადას დამფუძნებელი ავთანდილ აბდუშელიშვილი ამბობს, რომ საჯარო სკოლებში მასწავლებლების ანაზღაურების წესის ცვლილება კერძო სკოლებს არათანაბარ პირობებში აყენებს და მათ დასაქმებულთა ხელფასების ზრდა უწევთ, რაც ხარჯებზე საბოლოოდ კი სწავლის გადასახადზე აისახება. როგორც მან საქმიანი დილას ეთერში განაცხადა, გიმნაზიას წელს 700,000 ლარით მოუწია ბიუჯეტის გაზრდა საოპერაციო ხარჯებისთვის. ავთანდილ აბდუშელიშვილი აღნიშნავს, რომ მიუხედავად არსებული გამოწვევებისა, კერძო სკოლების ინდუსტრია იზრდება, თუმცა მცირედით. შავნაბადას დამფუძნებელი აცხადებს, რომ მოსწავლეებში კერძო სკოლების წილი მხოლოდ 11%-ია.